დილამშვიდობის მეგობრებო, დღეს არის კვირა და ეს ორი ძალიან ცუდად იქცება უკვე. კვირა საუბს ლაპარაკს და ჩართავს ხოლმე თავის ლექსიკონს, რაღაცას გვაგებინებს. გრუტი არის უკვე 3 თვის და სამწუხაროდ მაინც ვერ მივაჩვიეთ, რომ გარეთ უნდა მოისაქმოს ყველაფერი. შესაბამისად, სამწუხაროდ ძალიან ცუდად იქცება ხოლმე და სახშივე შვებო ყველაფერს. ამიტომ დავწერ. როცა ეს ცუდად იქცევა ხოლმე გრუტი, კირა დგას და ეჩხუბება. ნახე, დღეს გადავწყვიტ, რომ გადამიღო არ ვიცი რამდან საინტერესო გამოვა, იმიტომ რომ ყოველდღიურობაში ძალიან რთული არის ესეთი ბლოგის გადაღება, მაგრამ ძალიან ბევრი რეკვესტი შემოვიდა ჩემთან და მინდოდა ძალიან დიდი ხანია რომ მეშვენებინა ჩემი ერთი დღე. დღეს რადგან კვირა, ცოტა თავისუფალი გრაფიკი მაქვს, ანუ სამსახურში არ ვარ, ვარცახში და ვატარებ დროს ოჯახთან ერთად, ამიტომ ვესწრები რომ დავაფიქსირო და გადავიღო მთელი დღის განმავლობაში რა შვებით ჩვენ და როგორ ვემზადებით, როგორ ვერთობით, როგორ ვისვენებთ და ასე შემდეგ. და კვილები სად არის, მანახე, აბა კვილები. აი კვილები. პირველ რიგში, მიხედო ჩემ თავს, იმ რა დაგვარა სახე, გავიხეხო კვილები. Let's go. მამაშვილის დუეტი, როცა მღერიან და ცეკვავენ. როგორი ხეხავ, ესე კარგად? 1 2 1 2. როგორც კი იყვიძებს ხოლმე კირა, ეგრევე უნდა ჭამა და იმის მომზადების დროც აღარ მჩება და მაქსიმალურად ვსდები ხოლმე, ავარჩიე ისეთი საჭმელი, რომ ზუსტად 2 წუთში იყოს მზად. ჯერჯერობით ეხლა ვარ გადასულები აი ამ ფაფებზე, რომელიც 100% ნატურალურია, როგორც ხედავთ, და მე ძირითადად იმას ვაქცევ ხოლმე ყურადღებას, რომ არ შეიცავდეს მარილს და შაქარს, და ამ ფაფების შემთხვევაში განსხვავება ის არის, რომ დამზადებულია მთლიანი მარცვლისგან, ანუ გარეკანიც და ყველა ის კაიჩი სერები რაც აქვს მარცვალს შენარჩუნებულია ამ ფაფებში. ნახეთ. ამავე სამეთქო რომ ეს ფაფების შემთხვევაში შეიძლება სხვადასხვა მარცვალი აერჩიოთ, არის ბრინჯის, არის შრის, არის ციციბურის და ნუ მოკლედ არჩევანი არის უამრავი და რაც ყველაზე კაია ის არის რომ სხვადასხვა გემოა და არ მობეზრდება ბავშვს ყოველდღე ერთი და იგივე საჭმლის ჭამა და შეგიძლია შეურიოთ ხოლმე მაგალითად სხვადასხვა გემოები გაასინჯოთ ყოველდღიურად რომ ცოტა უცხო გემოები მიირთვას დილაობით. ხა კიროს გადავაწყვეტინოთ რომელი ფაფაო შემია. დე იტალუისა იცა კაი მიურთო. ფორს ვახსენე, ეს არის 100% ნატურალური, ძალიან მარტივად მზადდება. ფაფები იწყება 4 თვიდან, ეს არის 5 თვის შემდეგ, მაგრამ ზოგადად ფაფები იწყება 4 თვიდან, მაგრამ კირა შემთხვევაში როგორც ხედავთ უკვე წლის დანახევრის არის და მაინც ჩვენურად მიირთმევს მსგავს ფაფებს დილაობით. ნახეთ, შინთა ეს თქვილია, ეხა დაგანახებ. ცოტა მოაგროვე უკვე წყალი, რომელიც გაცივდა და 50 გრადუსამდე არის უკვე. ამას ჩავყრი. აი ესე. და ჩანგლით არის რეკომენდირებული, რომ ეს ყველაფერი აურიოთ. აი დაახლოებით ესეთი გამომივიდა მე. მიდი ჭამე. და ბოლომდე შეჭამა. ეხა ჭუპაჭუპა? ა? დავიბანოთ. მეუძი. ცოტა ვიჭუმპალაოთ და მერე გავიდეთ გარეთ, ხო? გასაკეთებ мама. ირა. აი მამიკო დაბრუნდა ახლა. ეზოდან გრუტი ამოიყונה. გასაკეთებ. მამაშვილი ვარჯიშობე. ოლი. ვაი. რა ლამაზი ბაცია. ნენა. დიდი. აი ეს. აუ, კეთოთ, მოთი. ვაი. აბა გახსენ.
აბა გახსენი, გახსენი, გახსენი. უი! ოპა! აბა ტრუბნე. ეგარაგემ რეალად. შეიძლება. როგორც იქნა ჩავლაგდით. გრუბსაც არის. აბა წავედი. თქვენი ბაჭებით. ხამებდი ვარ, ცოტა გავისვენოთ პატარა პარკში, ხო? გრუტი აქ არის, კიდეც აქ არის. გიორგი არ არის. ძალიან დახი აქ არის. ძღოლი წყავს, აგერ. ნახე რას გავხარ. მოვედი. შეიძლება. და და ჩვენ ყოველზე გიყვართ ხოლმე, რომ საჭმელი რომ მოვა, სანამ საჭმელს არ შევჭამ, სანამ გადაღება არ გახსენდები ხოლმე და შესუსმის ეგრევე თეონა და კირა. ნახე. და სხვა ავა ბოთე. მოკლედ კირა მივიდა სხვა ძაღლთან და გრუტი ეჭვიანობს. აი ესე თამაშება იქ სხვა ძაღლს რა. რა, გრუტი რა გათამაშება. და ამან დაიწვა კიდემ წკმუტუნი. მოდი ჩემთან, მოდი, მოდი. მოდი ჩემი დონდლო, ვინ არის ჩემი დონდლო? ვინ არის ჩემი დონდლო? ქუჩიმ პირველად ვიყავით ვარჯიშზე, როგორც სიცით ჩემი Instagram სტორიების თორებიდან მე ლაშასთან დავდივარ სავარჯიშო და გოში პირველად წავიყვანე გიორგი. და ჩემი პირველი დღე იყო საშინელება, იმიტომ რომ ძალიან სწრაფად. აა ესეც აიპარა. ჩემი პირველი დღე იყო საშინელება, იმიტომ რომ ეგრევე დავხარჯე ენერგია, შაქარი ეგრევე დავივარდა და ბოლოს აი უსუსური ვიყავი. ამ მომენტებს ჩავსვავ აქ, რომ ისმოდეთ რა ზგავდი და როგორ ხასიათზე ვიყავი. მაგალითად, მარკის პარკში ვივარჯიშე და დაახლოებით 20 წუთი მოვდიოდი აზრზე და მაინტერესებს ახლა გიოს აზრი, გუში როგორ შეიძლება შევა პირველმა ვარჯიშის ესე ვთქვათ. სტელობა? სტელობა, ხო. ძალიან კარგი ჩაიარე, იმიტომ რომ ნუ მიჩეული ვარ ასე თუ ისე, ბევრჯერ დამიწყია და გამიჩელებია მე ვარჯიში და ძალიან უცხო პროცესი არის, ხა სამი თვეა შევწყვეტე რა. მაგრამ რა თქმა უნდა დავიღალე, გავწყვეტი, მე თან გახურება ვერ მოვასწარე, კარგად და დიდი ბურთი ავიღე გასროლო, რომ გავისროლე, ესე გავიჭედე რა. და მოკლედ ასე შემდეგ, მაგრამ ძალიან კარგია და მიხარია რომ მოვაბიქვა ისე ვარჯიშის დაწყებას და იმედი მაქვს რომ არ შევწყვეტი. ჩემი მიზანია ხა რომ არ შევწყვიტოთ და ჩემი მიზანია პირადად თქო საქართველოს ყავდეს ნაკლები, ერთით ნაკლები ხიპიანი იუთუბერი რა. წამოვედით მოკლედ კოფილაკიდან. ხალბატონი კირა ჩავაგით უკვე თავის გამში, გრუტიც ჩვენთან არის. გიო გადავსვით ახლა თავის მოტოზე, აგერ ჩვენ სავარაუდოდ ჩავალთ ახლა საგურამოში ბებიასთან და ბაბუასთან და გიო როცა მორჩება თავის საქმეებს ჩამოვა და ჩვენს გვინახულებს როგორ საქმეებს ნელა თათუჩა გასწიე ბიჭო ფადი ჩადი აი ჩადი ხო ჩადი უთხალი ჩადი ჩამოვედით საგურამოში, ნახე ვინ დაქვდა სალომი აქ არის. დემეტრეს იქ არის. მე რა кайყოფილა ხო, გრუტ გაიხარა. ура! გოვალა ხო? კი, გოვალა ცოტა. ვინ არის ჩემი კუპანიკიანი გოგო, ხა? ოკეი. წამოეხა. ნახე, აუზი გველოდა. და გრუტი დავტოვეთ ბებიასთან და ბაბუასთან და სალომი, დიმიტრი და თამუნა ახლა მივდივართ ბოლში და მეს რაღაცები უნდა უყიდოთ ხო დებე? ფეხსაცმელები უნდა იყიდოთ? მე და დემამ პატარა შოპინგის მოვიწყოთ. დემა, აბა როგორ მოხდოთ? ნე. და კომენტარს არ გავაკეთებ. ეს რა? გობრებო, იმედია მოგეწონათ. დღეს ჩვენთან ერთად გატარებული დღე ნაყოფიერი იყო საკმაოდ, იმიტომ რომ წინ დაუკან დავდიოდით და დაახლოებით შეაჯამა ის დღეები, როცა ერთად ვართ ხოლმე და ზოგადად კირა, გრუტი, მე და გიო. ხო, мама ხალხი გიყურებს რა გერმა. ათასობით კაცი გიყურებს. ხო, ხო.
რა უქნია? ჰაი. აი ეგრე. კოცნით ყველას, აუცილებლად დალაიქეთ ეს ვიდეო და რა თქმა უნდა გამოიწეროთ ჩვენი არხები. დროებით.